თან მაქვს წამოღებული ეს საშუალება ნებისმიერ ადამიანს ეხლა რო გახვიდეთ დაწყებული ძალიან მცირე ასაკიდან ნებისმიერ ასაკის ადამიანს შეუძლია შეიძინოს და გამოიყენოს და გამოვიყენოთ თქვენ დაახლოებით აი ესეთი ისა აქვს რა ქვია ეფექტი აქვს ჩვენ არაერთი შეტყობილება მქონია სკოლები და როდესაც ბავშვები იყენებენ ერთმანეთის წინააღმდეგ და აზიანებენ ასევე თუ ჩავხედავთ ანოტაციას თითოეული ელექტროშოკული მოწყობილობის განსაკუთრებით იმ ადამიანების წინააღმდეგ ვისაც აქვს გარკვეული პრობლემები ჯანმრთელობასთან დაკავშირებით შეიძლება ამ საშუალების გამოყენება საერთოდ საფრთხის შემცველიც კი იყოს. იარაღი, რაზეც მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო, ეს არის თან არ მაქვს სამწუხაროდ და შემდეგ კომიტეტზე წარმოვადგენ, ეს არის აკუსტიკური ხმოვანი იარაღი. ანუ რას გულისხმობს ეს საშუალება? ეს არის ზუსტად ერთ-ერთი ანალოგი ჩვეულებრივი ცეცხლსასროლი იარაღის, რომელიც ისვრის ფუჭვაზნებს. იმ შემთხვევაში თუ კი კანონით განსაზღვრული მიზნებისთვის ესაჭიროება პირს ამ იარაღის შეძენა, პოლიციის თანხმობით, სადაც შეფასებული იქნება, რომ ნამდვილად ეს საჭიროება დგას, ანუ საჭიროება არის მხოლოდ სამი, როგორც აღვნიშნეთ, ეს არის თეატრალური წარმოდგენა, კინოგადაღება და სპორტული ღონისძიება. ასე დროს თუ სჭირდება ადამიანს კონკრეტული ეს საშუალება, მას ექნება საშუალება მიმართოს პოლიციას, აიღოს ნებართვა და შეიძენს და იმ დანიშნულებით გამოიყენებს, რაც კანონში არის განსაზღვრული. სხვა შემთხვევაში იქნება შეზღუდული მისი ბრუნვა. რის მიხედვით გადაწყვეტს პოლიცია, ვის მისცეს შეძენის უფლება და ვის არა? ანუ რა კრიტერიუმით იხელმძღვანელებს ეს რო აგვხსნათ? ვინაიდან ეს არის თავდაცვის საშუალება, შესაბამისად კონკრეტულ შემთხვევაში პოლიცია იხელმძღვანელებს თავდაცვის მიზნებისგან გამომდინარე და გასცეს ნებართვას, თუ რამდენად ეს საჭიროება პირს, შესაძლებელია ადამიანმა მოითხოვოს პირობითად 20-30 ცალის ერთად შესყიდვა და ეს რა თქმა უნდა ლოგიკას არ ექვემდებარება. ასევე ამ კუთხით იხელმძღვანელებს რა მოწყვლადობა არსებობს, რა საჭიროება არსებობს და გონირულობა რა თქმა უნდა